დღეს რაც ხდება აქ, ეს არის ერის მეხსიერება. 17 ასეული წელი გავიდა მას შემდეგ, რაც წმინდა ნინო აქ ამ დღეს აქ შემოვიდა საქართველოში, გაათია ღამე და აქედან დაიწყო ფეხით სვლა და ჩავიდა ქალაქ მცხეთაში და გავიდა აი 17 ასეული წელიწადი და დღესაც რო გადახედოთ, უამრავი ადამიანი მოდის ამ წირვაზე დასასწრებად და ამ დღის გასახსენებლად. უკვე 36 წელია, რომ მორწმუნეები ფეხით ფარავნის ტბიდან მცხეთამდე მიდიან. და აი სწორედ ეს არის ის, რასაც ვერასოდეს ვერაფერი ვერ წაშლის ერის მეხსიერებიდან, იმიტომ რომ ერის მეხსიერება არის მარადიული, მე ვიტყოდი მარადიული, არა მარტო ხანგრძლივი. და მე მინდა ამიტომ კიდევ ერთხელ ყველას მოგილოცოთ საქართველოში წმინდა ნინოს შემოსვლის დღე და ჩვენ ღრმად გვწამს, რომ დღესაც წმინდა ნინო აქ არის და დღესაც წმინდა ნინო მომლოცველებთან ერთად გაუყვება ფეხით გზას ფარავნის ტბიდან მცხეთამდე. ღმერთმა დაგლოცოთ და მრავალს დაგასწროთ. მე მინდა მადლობა უთხრა მეუფე დანიელს, მეუფე გრიგოლს და ყველა იმ მღვდელმთავარს, რომელიც ამ წლების განმავლობაში ჩამოდიოდა ხოლმე და აღასრულებდა ამ წირვას.